3-2-ის მესამე. დიახ, აბა რა არის აქ რა გაინტერესებთ კონკრეტულად? ანუ რომ მოხდა თუ შეიძლება თავიდან ბოლომდე გავიჭედე და ვეღარ გავიგმე როგორ კარგი, გავაკეთოთ ეს მაშინ. ესე იგი შევხედოთ ფუნქცია არის ასეთი f(x,y). ჩემთან ეს კითხვები ჩემთან ხომ არ არის რამე? არა, ჩემთან უნდა ჩართვით დამისვათ რა, ის ხმა მაღლა, თორე ამის დრო არ მაქვს ნახო. ეს ერთმანეთთან არის კითხვა პასუხი. ესე იგი გვაქვს ასეთი ფუნქცია x²y შევაფარდოთ x³ x-ი მოდულში კუბში პლუს y მოდულში კუბში. ეს არის როცა x² პლუს y² არ უდრის 0-ს და არის 0 თუ x² პლუს y² უდრის 0-ს. ფუნქცია არის ასეთი. ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ახალგაზრდებო, რომ ეს ფუნქცია წყვეტას განიცდის საზოგადოდ 0-0 წერტილში, როგორც ორი ცვლადის ფუნქცია, მაგრამ უწყვეტია ცალკეული ცვლადები. მოდი ჯერ ვნახოთ, რომ წყვეტილია ეს ფუნქცია. მე უნდა გამოვთვალო ზღვარი f(x,y)-ის, როცა x,y მიისწრაფის 0-0-ისკენ და რა უნდა აღმოჩნდეს ეს ზღვარი რისი ტოლი, რომ იყოს უწყვეტი 0-0 წერტილში? 0-ის ტოლი. 0-ის ტოლი, იმიტომ მნიშვნელობა ნახეთ, აი ეს ტოლობა სრულდება, როცა x და y ორივე 0-ია. მხოლოდ მაშინ და პასუხიც არის შესაბამისად 0. ან 0-0 წერტილში ამ ფუნქციის მნიშვნელობა არის 0 და ზღვარიც 0 უნდა აღმოჩნდეს. ეს ნიშნავს უწყვეტობას. თუ ეს 100 არ არის, მაშინ წყვეტილი ყოფილა ეს ფუნქცია. აბა ვნახოთ, პოლარული კოორდინატებით ჯობი აქვს ზღვის დათვლა. იმაში დარწმუნება აქვს ზღვარი არის არსებებს და დავწუნდეთ, გადავდივარ პოლარულ კოორდინატებზე, გახსოვთ x-ი არის რho კოსინუს φ, აქ იქნება რho კვადრატი და კიდევ აი y-ის რho კუბი იქნება საბოლოო ჯამში, რho კუბ კოსინუს კვადრატ φ სინუს φ. შევაფარდოთ, რho კუბი გავაქვთ ხელებს გარეთ, რho დადებითია მოდული მოეხსნება და რჩება მოდულში კოსინუს φ კუბში პლუს სინუს φ კუბში. უკაცრავად ეს ვერ გავიგე, რho დადებითი რატო არის? რho რა არის? შენის მითხარი, აბა რა არის რho? მანძილია და გასაგები მაგით. მანძილი დადებითია. რho კუბი შეიკვეცება. რho კუბი შეიკვეცება. აი წერტილი სადაც გინდა აიხე, აი აქ, რომელიმე ოთხეჩიც გინდა, რho გამოხატავს მანძილს სათავემდე, რომელიც არის ყოველთვის დადებითი და ის მიისწრაფის 0-ისკენ. როცა წერტილი x,y მიისწრაფის 0-ისკენ. რho კუბები შეიკვეცა საერთოდ ამ ჩანაწერში აღარ არის რho. მიიღებთ თქვენ აქ ფიზე დამოკიდებულ გამოსახულებას. ზღვარი, ამიტომ რho როცა მიისწრაფის 0-ისკენ, აი ეს გამოსახულების ცნობილია ალბათ კოსინუს კვადრატ φ პლუს სინუს კვადრატ φ არის ფიზე დამოკიდებული. არა. ეს ყოველთვის ერთია φ რაც გინდა ჩასვით. მაგრამ აი ეს არის ფიზე დამოკიდებული, არის ცხადია და ამაში რომ დარწმუნდეთ თუ გეეჭვება, აიღე π2 და π13 და ჩასვით. სხვადასხვა რიცხვები გამოვა. ამრიგად რას შეგიძლია თქვათ, თქვენ ასე აი სიტყვიერად მიაწერეთ, მე აღარ დავწერ აქ, უნდა მიაწეროთ არ არსებობს. რატომ? იმიტომ რომ ზღვარი, აი ეს სიდიდე ამოწერთ ამას ცალკე არის ფიზე დამოკიდებული. ფიზე დამოკიდებული ნიშნავს ფის რომ შეცვლი იცვლება ეს. შეიძლება რომელიღაც ფებისთვის ტოლი აღმოჩნდეს, მაგრამ სხვა ფის შეარჩევ და უკვე სხვა იქნება. ამიტომ ეს ზღვარი არანაირი არ არსებობს. მაშასადამე როგორი ყოფილა ფუნქცია? წყვეტილი. ფუნქცია არის წყვეტილი, დიახ. მაგრამ ჩვენ გთხოვე 0-0 წერტილში, ეს გაითვალისწინეთ, რომ 0-0 წერტილში განვიხილე. აი
მნიშვნელობა აქვს fx-y-ისა, x-y მიისწრაფის 0-0-ისკენ, ანუ ზღვარი განვიხილებე 0-0 წერტილში და მნიშვნელობა 0 უნდა იყოფილიყო, მაგრამ ზღვარი უბრალოდ არ აღმოჩნდა, არ არსებობს. ეხლა რას ნიშნავს ახალგაზრდებო უწყვეტობა x-სულადით? x-სულადით უწყვეტობა ნიშნავს, რომ როცა x მიისწრაფის x0-ისკენ, x0y0 წერტილში fx-y-ისა უნდა უდრიდეს fx-y-ს. უბრალოდ fx-y-ს, აი ეს უნდა უდრიდეს fx0y-ს. აი ეს ტოლობა ნიშნავს უწყვეტობას x-სვლადით x0y0 წერტილში. ნახეთ, რა ხდება f ფუნქციაში y0 თავიდანვე ჩასმულია 0. ისა რაც არის ის y. ეხლა მე მაინტერესებს 0-0 წერტილი, ამიტომ x0 და y0 აქ ნულებია. ესე იგი ეს ჩანაწერი მიიღებს სახეს ლიმეს x მიისწრაფის 0-ისკენ f x y0 უბრალოდ 0-ია ჩასმული აქ. აი ეს უნდა უდრიდეს f0-0. ეს ტოლობა თუ სრულდება, ეს ფუნქცია ყოფილა x-სულადით უწყვეტი. ეხლა f-ში უნდა ჩავსვა x და 0. x-ი აქ და y-ი 0 და ეს განულდება. ანუ ლიმეს fx-ი 0 თუ x-ი მიისწრაფის 0-ისკენ არის 0 პირდაპირ და f0-0-იც არის 0. ესე იგი ეს ემთხვევა f0-0-ს. დასკვნა რა არის? x-სულადით ეს ფუნქცია არის უწყვეტი. ანალოგიურად იქნება y-სულადით. აქ იქნება ლიმეს y მიისწრაფის 0-ისკენ, მაშინ აქ იქნება f0 და y და გამოვა ანალოგიურად აქ რომ ჩავსვამ x-ის ადგილას 0-ს და y-ს დატოვებ, ასე ეს განულდება ცხადია. 0, რაც არის f0-0. აბა გავიაზრეთ ეს საკითხი. კარგით, მაშინ შემდეგი შეკითხვა რა არის? აბა გისმენთ ცოტა მალე თუ გაქვთ შეკითხვები? არის რაიმე კითხვა კიდევ? არა. მაშინ ეხლა მე გადავალ კერძო წარმოებულების რამოდენიმე ნიმუშს გავარჩევ, აი დავალებიდან რომ არის კერძო წარმოებულები რამდენიმე, რომ ცოტა გავიაზროთ დათვლის პროცესი. ვიცადეთ ერთ წუთით, შევარჩევ ეხლა მაგალითს. ეხლა მიავიღებ ახალგაზრდებო კერძო წარმოებულების დათვლაზე, აი მაგალითად ნომერი ავიღოთ 1/6-ის მესამე. f(x-y) არის ln x² + y². იპოვეთ მოცემული ფუნქციის კერძო წარმოებულები x პირველი და მეორე რიგის. ანუ x-სულადით და y-სულადით კერძო წარმოებულები პირველი რიგის და მეორე რიგის. ანუ 2x-სულადით 2x-ი შეფარდებული x² + y²-თან არის? დიახ. ესე იგი f'(x)-ი x-სულადით კერძო წარმოებული. ეს არის ლოგარითმული რთული ფუნქცია. ლოგარითმის წარმოებული 1 შევაფარდოთ x² + y²-თან, შიგნით რაც არის. და ეს უნდა გამრავლდეს x-ით წარმოებული, რადგან მაინტერესებს x²-ის x-ით წარმოებული არის 2x-ი. y², რადგან x-ის მიმართ ეს მუდმივია, როგორც მუდმივი წარმოებული განულდება. ამიტომ ეს იქნება საბოლოოდ 2x-ი შევაფარდოთ x² შევაფარდოთ x² + y². ხოლო f'(y) თავსად იქნება 2y უბრალოდ. იქნება აქ 2y განსხვავება ეს არის ისევ ჯერ ln-ი გაწარმოვდება 1 შეფარდებული x² + y² და მერე წარმოებული x. y-ით, აი ამისი x² წარმოებული y-ით განულდება და y² წარმოებული 2y-ია. ეხლა რა არის f'(x)-ი? f'(x)-ი ჩანაწერის მიხედვით ეს არის მეორე რიგის წარმოებული, რომელიც x-სულადით გაწარმოებულის კიდევ x-სულადით გაწარმოებას ნიშნავს. ამრიგად მე ეს ისევ x-სულადით უნდა გავაწარმოო.
x-ი შედის მრიცხველშიც მნიშვნელშიც, ამიტომ როგორც წილადის წარმოებულის ფორმულით. f-ი შევაფარდოთ ჟ-სთან შტრიხი, აბა შეგახსენებთ რა არის? ეს არის მოკლედ წერ აქ არგუმენტების გარეშე f' ჟ მინუს ჟ' f-ი შევაფარდოთ ჟ კვადრატთან. აი ეს ფორმულა, ამ ფორმულით უნდა ვისარგებლო, მაგრამ გაწარმოება ხდება x-სულადით ეს გახსოვდეთ. ანუ y-ი ამ შემთხვევაში რიცხვად ითვლება მუდმივად. 2x-ი მრიცხველში წარმოებული 2 გამრავლებული მნიშვნელზე x კვადრატს პლუს y კვადრატზე. ამას მინუს მნიშვნელის წარმოებული x-სულადით x2x-ი y კვადრატის წარმოებული 0-ია გაქრება გამრავლებული მრიცხველზე ისე 2x-ზე. შევაფარდოთ მნიშვნელის კვადრატთან x კვადრატს პლუს y კვადრატი. გამარტივება შეიძლება თქვენ გააკეთეთ ეს დროს აღარ დავკარგავ ამაზე. ეხლა შერეული წარმოებული f2'xy ეს ნიშნავს x-ით გაწარმოებული უნდა გაწარმოებდეს y-ით. x-ით გაწარმოებული აი ამას ვაწარმოებ ეხლა y-ცვლადით, მაგრამ მივაქციოთ ყურადღება რომ ეს ჩანაწერი აი რასაც ხედავთ აქ მრიცხველში y-ს არ შეიცავს. ამიტომ მრიცხველი მუდმივია. ამიტომ ამას უნდა შევხედოთ როგორც ერთი შევაფარდოთ f-თან, ანუ ფუნქცია არის მხოლოდ მნიშვნელში. ამისი წარმოებულის ფორმულა არის მინუს f' გაყოფილი f კვადრატზე. აი ამ წესით გავაკეთოთ ეს. შეიძლება როგორც წილადის წარმოებული უბრალოდ ამ y-ით გაწარმოებისას ამის წარმოებულს ნულად მიიჩნევთ, მაგრამ ჯობია უფრო აი ეს გამოვიყენოთ. ეს უდრის მინუს ნიშანი გვექნება წინ. აი ეს 2x-ი როგორც მუდმივი რჩება, მაგრამ ჩვენ გვჭირდება ამ შემთხვევაში ეს f-ი არის მნიშვნელში რაც არის აი ეს. მისი წარმოებული რა იქნება? აბა მნიშვნელის წარმოებული 2y. y-ცვლადით ვაწარმოებ, დიახ? უკაცრავად x თუ წარმოებ. კვადრატი უნდა ქვემოშ და ზემოთ უნდა დამეწერა 2y. ეს 2x-ი რაც არის როგორც მუდმივი წინ დარჩება, ამიტომ დავწერ ამასაც. აი ასე და მნიშვნელის კვადრატი f კვადრატი აქვს. x კვადრატს პლუს y კვადრატი კვადრატში. აი ეს არის. ეხლა f2'yx-ი ეს ისა წესით ხომ დაემთხოს, იმიტომ რომ როცა უწყვეტებიაო რაღაც იმაზეო არეზეო, მაგრამ შვარცის თეორემით უნდა დაემთხოს და ასეც იქნება. მაგრამ დავწმუნდეთ ახლა ამაში, აბა, მაინც ჩვენ ახლა ვარჯიში გვაინტერესებს გაწარმოებს გავაკეთებ და უნდა მივიღო აი ეს რაც მივიღე იგივე. ოღონდ ახლა უნდა გავაწარმო y-ით, აი ეს უნდა გავაწარმო x-სვლადით. იგივე წესს ვიყენებ, ზუსტად იგივე სიტუაცია ნახეთ. იქ f2'x-ში წილადის მნიშვნელში კვადრატი არ უნდა დათავსო. დამავიწყდა მართალია სწორი შენიშვნა. აქ უნდა კვადრატი. კი. გავაგრძელებ ესე იგი f'-y ამას ვაწარმოებ x-ით. 2y როგორც მუდმივი, აი ეს მინუსი ამ ფორმულის მინუსია და x კვადრატი y კვადრატის წარმოებული y-ით არის x-ით ვაწარმოებ ახლა. ამის წარმოებული x-ით არის 2x. ეს ჩანაწერი ნიშნავს y-ით გაწარმოებულს, ახლა ვაწარმოებ x-ით. და მნიშვნელის კვადრატი. ახლა თქვენ რომ ეს ორი რაღაცა შეადაროთ ერთმანეთთან. შეხედეთ ეს და ეს. ემთხვევა ხო ერთმანეთს? აბა? ემთხვევა ერთმანეთს და აქ კვადრატის ცოტა მავიწყდა. აი აქ. და თანამამრავლებია უბრალოდ გადანაცვლებული, ეს მიუთითებს სწორედ გაწარმოების თანმიმდევრობას. ყოველთვის უნდა ვიცოდეთ რომ არ ემთხვევიან. ემთხვევიან როდესაც აი ეს კერძო წარმოებლები რაც გამოვთვალე, უწყვეტები რჩებიან იმ წერტილში, რომელ წერტილშიც მინდა დაემთხვეს და ესენი 0-0-ის გარდა ყველგან უწყვეტი ფუნქციებია. 0-0-ში არც არიან წარმოებადი ეს ფუნქციები. კერძო წარმოებლები არ გააჩნიათ. ისე რა ქვია, შეიძლება ფუნქცია წყვეტილი რო იყოს და ესენი შეიძლება მაინც დაემთხვან? კი, წყვეტილობა არ არის აუცილებელი რომ განსხვავებული იყოს. მაინც შემთხვევით შეიძლება დაემთხვეს, მაგრამ ეგ არ არის საკმარისი რომ დაემთხვეს, ამიტომ არსებობს მაგალითები, როცა არ ემთხვევიან. კონსპექტში გააქვთ სხვათა შორის, სადღაც გიწერიათ ეგ მაგალითი. გარჩეული გაქვთ. თუ გაინტერესებთ, ჩვენ მივადგებით რაღაც ეტაპზე თეორიაში მაგას და
მე კიდევ მაქს შვარცის თეორემა სადაც არის ჩამოყალიბებული ხას გავთვალ. ეხლა F2' Y ახალგაზრდებო დარჩა ესეც გამოვთვალოთ. რომ გამოთვლა სრულყოფილი იყოს ამ შემთხვევაში და რა გვაქვს? აბა ეხლა დავაკვირდეთ F2' Y-ით გაწარმოებული ისევ Y-ით. სიმეტრიული რადგან არის X და Y წესით იგივე უნდა იყოს. დიახ, ანუ X-ი ორი Y-ი შეფარებული Y და Y-ი ჩაანაცვლო X-ით ის უნდა გამოვიდეს. მაგრამ ჩვენ ეხლა მასე კი, გასაგები. კი არ დამწერა აი ჩვეულებრივ კვადრატი მნიშვნელი მრიცხველი წარმოებული Y-ით 2 გამრავლებული X კვადრატს პლუს Y კვადრატს. მინუს 2Y ჯერ 2Y. რა მითხარით? მინუს 4Y კვადრატი. ხო, მინუს დიახ 4Y კვადრატი. ამას მეუბნებით რაც უნდა დავწერო. დიახ, აი ესია. კარგით, თვითონ ეხლა ერთმა სტუდენტმა თქვა რომ სიმეტრიული არისო, საწყისი ფუნქცია სიმეტრიული, მაგრამ თვითონ წარმოებული არ არის სიმეტრიული, ამიტომ იგივე არ დარჩება. F2'X და F2'Y ერთმანეთს არ ემთხვევა. წარმოებულები არ არიან სიმეტრიული. მიაქციეთ ყურადღება. უბრალოდ X-ს და Y-ს რომ შეუცვალო აქ ადგილები, აი ამ ჩანაწერში X-ს და Y-ს რომ შეუცვალო ადგილები, მიიღებ Y-ით წარ. შეკითხვა რა არის, აბა რაც გავიარე ახლა. არაფერი. აქ თქვენს იმაში დავალებებში ბევრია სხვადასხვა მაგალითები. არქ სინუსი, არქ ტანგენსი, ლოგარითმი, მაჩვენებლიანი ფუნქცია. ეხლა აქ ამდენი დრო არ არის ყველაფერი ვაკეთოთ, იმიტომ სხვა რაღაცეებზე უნდა გავამახვილო ყურადღება, მაგრამ სახლში გირჩევთ რომ თქვენ ეს ყველაფერი გაიაზროთ, ივარჯიშოთ ასე ვთქვათ და გაიხსენოთ ის ფორმულები, მაგრამ მე ზოგიერთ დეტალზე მაინც გავამახვილებ ყურადღებას რაც არსებითი. აი მაგალითად, ეხლა ასეთი რაღაცა რომ აქ არის აი ეს ფუნქცია. ნახეთ, ეხლა შეხედეთ, რატომ მაინტერესებს ეხლა ეს ფუნქცია გავამახვილებ ყურადღებას. ფუნქცია არის fx 3 ცვლადის აი ასეთი. ახალგაზრდებო, ეს როგორი ფუნქცია, აი როცა კერძო წარმოებულები მაინტერესებს, გაწარმოება რომ სწორად მოვახდინო, უნდა ვიცოდე მაჩვენებლიანი, ეს ხარისხს უკავშირდება ეს ჩანაწერი. მაჩვენებლიანი ფუნქცია თუ ხარისხოვანი. მე შეგახსენებთ ერთი ცვლადის შემთხვევაში. fx-ი უდრის x ხარისხად ალფა, რა ქვია ამას სახელად? Realne eksponențialul ვეძახი ხოლმე და. არა, რა შუაში ექსპონენციალი. ეს არის ხარისხოვანი ფუნქცია. ექსპონენციალური არის ეხარისხად. Ez-ზე რო არის? ეხარისხად x-ია, ექსპონენციალური. ეს არის ხარისხოვანი ფუნქცია. ექსპონენციალური ფუნქცია არის მაჩვენებლიანი ფუნქციის კერძო შემთხვევა. ეს კერძოა ექსპონენციალური და აი gx-ი. ახარისხად x. აი ეს არის მაჩვენებლიანი ფუნქცია. აქ ალფა არის ნამდვილი რიცხვი ფიქსირებული, არის 1-ზე მეტი ან 0-სა და 1 შორის ფიქსირებული ნამდვილი რიცხვი. 1-ის ტოლი არ შეიძლება აქ და უარყოფითი არ შეიძლება, 0 არ შეიძლება. აქ ალფა ნებისმიერი შეიძლება იყოს ნამდვილი რიცხვი. ასეთია. ამას ქვია სახელად ხარისხოვანი ფუნქცია, ამას ქვია მაჩვენებლიანი. როცა არის რიცხვი, ეილერის რიცხვი, მაშინ არის ეს ექსპონენციალური. მაშინ ქვია. ეიდან მოდის ექსპონენციალური. და რაც შეეხება წარმოებულებს, f'(x) რას უდრის? ჯერ x გამრავლებული x ხარისხად მინუს ალფას მინუს 1. g'(x) რას უდრის? x-ი გამრავლებული ln a-ზე. ახარისხად x-ი ln a. ანუ გაწარმოების წესები სხვადასხვა. აბა აი ეს ფუნქცია რომელია? ხარისხოვანი თუ მაჩვენებლიანი? ან წესით ხარისხოვანი არ ვარ. მაჩვენებლიანი. არა ბატონო, ეს დამოკიდებულია რომელიც ცვლადი ხდება. თუ შენ იხილავ f-ის კერძო წარმოებულს x-ით, აქ შეიძლება კიდევ ხარისხობრივია ხო? აი პირველ შემთხვევაში რომელია, მეორე შემთხვევაში რომელია და მესამეში რომელია? პირველ და მეორეში ხარისხობრივი იქნება წესით და დიახ, პირველ და მეორე შემთხვევაში ხარისხოვანი თანაც რთული, იმიტომ რომ ნახეთ x-ით როცა აწარმოებ,
აქ პირდაპირ x ხარისხა z კი არ არის, კიდე რაღაც სხვა რიცხვი, ანუ რთული ფუნქცია. ოღონდ y ამ შემთხვევაში მუდმივია. რთული ფუნქციის გაწარმოების წესი თუ დავისარგებლოთ. ოღონდ ხარისხოვანი ფუნქციის. მეორე შემთხვევაში ასევე ხარისხოვანი ფუნქცია ისევ და ისევ რთული ფუნქცია. მესამე შემთხვევაში მოცენებლიანი. მაგრამ რთული ფუნქცია თუა მესამე შემთხვევაში. არა. არ არის მესამე, იმიტომ რომ აქ მუდმივი აი ამ არიცხვის როლში x და y ორივე ხომ მუდმივია ამ დროს, მთლიანად ეს გამოდის. ამდენ ჩვეულებრივი არის პირდაპირ x გაყოფილი y-ზე. მაგრამ აი ამ თქვათ x-ით როცა აწარმოებ, x-ი გაყოფილი y პირდაპირ x ხარისხა z რომ იყოს ეს იქნებოდა, მაგრამ ეს იქნებოდა ჩვეულებრივი ფუნქცია ელემენტარული, მაგრამ აქ არის ერთი მე-y-ი აქვს x წინ კოეფიციენტად უკვე რთული ფუნქცია. აი მაგალითად 2x-ი რომ გქონდეთ კუბში. ეს როგორი ფუნქცია? ეს რთულია, მაგრამ თუ ორს ცალკე ახარისხებ კუბში და როგორც მუდმივს წინ გაიტან და x კუბს წარმოიდგენ, უკვე აღარ იქნება რთული, მხოლოდ x კუბს აწარმოებ. ეს უკვე ელემენტარული ფუნქცია იქნება x ხარისხად. ანუ როგორ შეხედავ იმაზეც, როგორ გარდაქმნი გამოსახულებას, იმაზეც არის დამკვიდრება. დავიწყოთ, აბა ჩამოვწერ მე ახლა წარმოებულებს, რომ გასაგები იყოს ბოლომდე ეს. აბა გავაწარმოოთ ახლა როგორც ხარისხოვანი ფუნქცია. რა არის საჭირო აბა აქ? ეს ერთი ანუ z-ი გამრავლებული x y-ი ხარისხა z-1. ხო და ერთ შეფარებული y-თან კიდე გარეთ უნდა გავიტანო, როგორც კონსტანტა. და ვინაიდან ეს რთული ფუნქცია, აი თვითონ ამის წარმოებული x-ით, x-ის წარმოებული ერთია და ერთი მე-y-ი, აი მასე უნდა გავყავოთ. გავიაზრეთ? კი. აბა ერთი სამაქაკ. ანუ ის აქედან რომ გაიტანო x ხარისხა z-ი გამრავლებული ერთ შეფარდებული y ხარისხა z-თან. მაშინ ეს ხო არ დაგიჯდება? როგორ არ დამიჯდება ეს? ამის ტოლფასი იქნება ოღონდ სხვა სახით ჩაწერილი. შენ ამბობ ასე, რომ x ხარისხა z-ი შევხედო ამას ერთი გაყოფილი y ხარისხა z-ი, ხო? ასეთი სახით. ხო და z-ით რომ x-ის ეხლა შენ მათემატიკაში გადატრიალებას ვერ მოახდენ, სხვადასხვა გზით ხო იცი ამაზე ხუმრობა, ეხლა გეტყვი შენ რომ მეორედ ეგეთი პოზიცია აღარ გამოხატო, ერთმა სტუდენტმა ერთხელ მითხრა რომ სკოლაში სწავლობდა სადღაც და სხვა გზით გააკეთა მასწავლებელმა და მე სხვა გზით გავაკეთე. ხო და მე პასუხები რომ არ დაემთხვა და ვკითხე რატო არ დაემთხვა, მასწავლებელმა ასე მითხრა, შენ იმიტომ მიიღე სხვა პასუხი რომ სხვა გზით გააკეთე. სხვადასხვა გზით გაკეთებული სხვადასხვა იყოს. აბა ვნახოთ აქ. ერთი y ხარისხა z-ი ეს რჩება როგორც მუდმივი და ეს z-ი გამრავლებული x ხარისხა z-1, ხო? ეხლა კი, sorry. ასე ამის უბრალოდ სხვა ფორმითაა ჩაწერილი. კერძოდ ეხლა შენ რა უნდა გააკეთო აქ? აი ეს y უნდა გაიტანო და y-ზე გადაამრავლებ და ზუსტად იგივეს მიიღებ ცხადია, ხო? უბრალოდ სხვა ფორმით ჩაწერილი. კი, ასე. კარგით. ეხლა ესე იგი მეორე გავაკეთოთ, მეორე f'-y. ამისათვის იქნება x-ზე გამრავლებული უბრალოდ. ხო, კი, აბა რაზე იქნება გამრავლებული ზუსტად? x. კი. x-ზე? არა. ნახეთ, არა ბატონო, აქ ცოტა რთულადაა საქმე, იმიტომ აქ შენ გასაწარმოებული x-ი ანუ მინუს 1 შეფარდებული y კვადრატთან. ერთი მე-y-ის წარმოებული არის -1 გაყოფილი y კვადრატზე. და ეს x-ი როგორც მუდმივი იქნება. მე გახსოვთ ერთხელ გითხარი, ზეპირად გახსოვდეთ ერთი მე-y-ი. იმიტომ რომ ხშირად გჭირდებათ. აი ამის წარმოებული არის -1 გაყოფილი y კვადრატი. თუ ეს არ გახსოვს ზეპირად, უნდა ჩაწერო როგორც y ხარისხად -1 და ამ ფორმულის აი ამ წესით გააწარმო. კი. საბოლოო პასუხი ეს არის. აბა გავიაზრეთ? კი, ასე. გაიმეორეთ რა ერთსა x შეფარდებული y-თან ის გაწარმოება. ბატონო ვერ გავიგე? ეგ x შეფარდებული y-თან რო გააწარმოეთ, ეგ ვერ გავიგე და გაიმეორეთ თუ შეგვიძლია. x აწარმოებ y ცვლადით. x-ი მუდმივია, წინ გადის. ერთი მე-y-ი ხო რჩება, აი აქ წერია მისი წარმოებული. ამ შემთხვევაში y-ი იგივე x-ია. აი ეს არის თუ ეს ზეპირად გთხოვეთ თავის დროზე, როცა აგიხსენით, იმიტომ
ხშირად საჭიროა და თუ ზეპირად არ იცი ეს რომ ერთი მეგრეგი, მაშინ აი ამ ფორმულით უნდა იმოქმედო, ჩაწერო y ხარისხად -1, მერე მინუსი წინ გადავა, აი ამ ფორმულით, აი f'-x-ი, ამისი წარმოებული არის ხო ამ ფორმულით. წინ გადავა და კიდე ერთი აკლდება y, ალფა 1-ია, -1-ია და -1 -2 და აი ამას იღებ რა 1. ამისი წარმოებული არის ეს. და x ხო გავიდა წინ მუდმივი და აი ამას მივიღებთ. აბა, გავიაზრეთ? კი, მადლობა. ეხლა f-ის წარმოებული z-სვლადით. z-სვლადის შემთხვევაში ეს არის უკვე მაჩვენებლიანი ფუნქცია. აი ამ წესით უნდა ვისაკეთოთ, შ' ახარისხად x. არის ამ შემთხვევაში მთლიანად ეს წილადი. ამიტომ იქნება ისევ იგივე და გამრავლდება ln x-ი გაყოფილი y-ზე. ანუ ln-ა, აი ეს იგივე დარჩა და ln-ა. აბა გავიაზრეთ ეს ყველაფერი. კი, ესე. ეხლა აი მაგალითად ახალგაზრდებო თუ გაინტერესებთ f' ესე საკმაოდ რთულდება უკვე საწერად, ბევრი საწერია yz, რა უნდა გააკეთოთ აბა? ანუ ეს ნამრავლი იქნება ფუნქციის და ისე გაწარმოდება. ანუ y-ით გაწარმოებული ეს უნდა გავაწარმოოთ z-ით. ეს როგორც მუდმივი z-ით რადგან ვაწარმოებ, როგორც მუდმივი უცვლელი რჩება წინ კოეფიციენტად. აქ უკვე z-ი აქ მაქვს და აქ და როგორც ნამრავლი. ამისი წარმოებული 1 გამრავლდება აი ამაზე, მთლიანად. პლუს ახლა ეს უნდა გააწარმოოთ z-ით და როგორც მაჩვენებლიანი, იმიტომ z-ი მაჩვენებელია, ისე გაწარმოდება. ოღონდ თან რთული ფუნქცია, იმიტომ z-ის მაგრამ z-1-ია. დამატებით თვითონ z-1-ის წარმოებულზე უნდა გამრავლდეს, რაც 1-ია სინამდვილეში და არაფერი არ შეიცვლება. მაგრამ უნდა შეხედოთ მაინც როგორც ეს უნდა გაგიელოთ თავში, რომ ეს არის რთული ფუნქცია. კარგით, გავიგეთ, აბა რამე კითხვები ხომ არა გაქვთ აქ? ხო, რაც შეეხება ამას თუ გააწარმოებთ y-ით, იგივეს მიიღებთ ცხადია. ანუ ეს ამ შემთხვევაშიც ემთხვევა ეს ისეთი ფუნქცია და ემთხვევა f'(z)y-ს. აი ამას. ან შეგიძლიათ ეს y-ით გააწარმოოთ, ან ეს z-ით, ერთი და იგივე გამოვაპასუხოთ. ეხლა ნახეთ, ეს სხვადასხვა რაღაცაა. ო ეს და ეს. არეგულარულად ძალიან ასე ვთქვათ, განსხვავებულად გამოიყურებიან. მაგაშია საქმე ზუსტად რომ ამას რომ შენ z-ით გააწარმოებ და ამას y-ით, გარეგნულად შეიძლება განსხვავებული ფორმები მიიღოთ, მაგრამ გარდაქმნებით დაინახავთ რომ ისინი ერთი და იგივეა. იგივური გარდაქმნებით. გავიაზრეთ ეს ახალგაზრდებო, აბა? კი. კარგით. აბა ახლა მაშინ შევხედოთ კიდევ რა გვაქვს აქ. აი ერთი ფუნქცია. აბა ერთ-ერთმა სტუდენტმა თუ მოახერხებთ რომ ჩაერთოთ, მე დავწერ მაგალითს და დაწეროთ დაფაზე. აი ასეთი ფუნქცია ავიღოთ f(x, y, z) არის x ხარისხად y-ი გაყოფილი z-ზე. ბატონო, კი დავწერო, ოღონდ იცით რა პრობლემა მაქვს. ჩემი დაფა უნდა გავაზიარო და დავწერო, ისე ვერ ვახერხებდა. თუ შეიძლება ეგრე დავწერ. კარგი, გააზიარე შენ. არა, ისე რა უნდა გამოვხო მაშინ ეს? აი ეს ფუნქცია, აბა დაიმახსოვრე ეს. კი ბატონო. არა, შენ დათას მერე სხვები დაინახავენ იმედია, ხო? ხო ეს. დიახ, დაინახავენ. კი, აბა მიდი მოიცადეთ. აბა მიდი. იცით რა, რაღაცა არ მაძლევს უფლებას რომ გავაზიარო, ისა იმან უნდა მოგცეთ თქვენ ანუ ეს სად, აბა ეს სად უნდა გავაკეთო ახლა ეს? First-ები security რომ აქ მაგას უნდა დააჭიროთ და ეს თავიდან ხომ არ უნდა მქონდეს დაყენებული ეს ფუნქცია. შეიძლება ეთქვა, მაშინ არ დავკარგოთ დრო და სხვამ დაწერო. კარგი, აღარ გვინდა. შენ ვიკარნახი, აი მე დავწერ და ვიკარნახი, აბა შენ. ხო, მაშინ კარნახეთ კი კარნახეთ ამო. აბა მიდი. ესე იგი, ჯერ გავაწარმოოთ x-ის მიმართ. თუ გავაწარმოებთ x-ის მიმართ, ანუ გამოვა რომ y-ი შეფარდებული z-თან ჩვეულებრივ მუდმივი რიცხვია. აქედან გამომდინარე, ხარისხოვანი ფუნქცია არ იქნება და y-ი შეფარდებული z-თან წინ გადმოვა და გამრავლებული x-ი ხარისხად y-z დაკლებული 1.
სწორია. ამ შემთხვევაში y-ი გაყოფილი z-ზე ერთი მთლიანი მუდმივის როლში გამოდის, რადგან x ცვლადი თუ აწარმოებ და პასუხი ეს იქნება. აბა f'-y რა იქნება? f'-y. ამ შემთხვევაში უნდა განვიხილოთ როგორც y-ი ცვლადი და აქედან გამომდინარე y-ი შეფარდებული z-თან მთლიანად ცვლადი გამოვა. ამიტომ იქნება, ესე იგი, ეხლა x ხარისხად y-z-ი კვლავ. ჯერ რა ტიპის ფუნქციაა ეს თქვი? ხარისხოვანი ფუნქცია, ანუ y-ი შეფარდებული z, ანუ x-ი არ იქნება, x-ი მუდმივია და y-ი შეფარდებული z-თან როგორც ცვლადი ისე უნდა განვიხილოთ. მე ეს ამას ხარისხოვანი თქვია, როცა ცვლადი მაჩვენებელია. ანუ კი, ხეგულისხმე, ანუ ხო ეს როცა ფუძეშია ცვლადი. როცა მაჩვენებელია ცვლადი, ამას ქვია მაჩვენებლიანი ფუნქცია. ეხ მაჩვენებლიანი. სახელი აქ სახელი როსურად გამოიყენო იმაზეა საუბარი. x-ი ხარისხად y-ზე იქნება კვლავ და გამრავლებული ხარისხად y-ი ეს უნდა დარჩეს და რაზე უნდა გამრავლდეს? გამრავლებული ln x, ესე იგი ln x-ისა, მაგრამ ეს ხო იყო რთული ფუნქცია და აქედან გამომდინარე y-ი შეფარდებული z-ის წარმოებულიც გვჭირდება და ეს იქნება ერთი შეფარდებული z-თან. სწორია, ეს არ უნდა დაგვიწყდათ, აი ეს ერთი გაყოფილი z-ზე, რადგან ეს მაჩვენებელი y-ის მიმართ არის კიდევ რაღაც ფუნქცია, ანუ მთლიანობაში ეს რთული ფუნქცია, ეს რთული ფუნქცია და ln x-ი კი სწორია ეს გაწარმოებისას, მაგრამ უნდა ამისი წარმოებული კიდევ y ცვლადით ერთი z-თან. f'-z რას უდრის? f'-z იქნება, ესე იგი, აქაც რა ტიპის ფუნქციაა ისევ? მე წაგარო თქვი სახელი და მაჩვენებლიანი ფუნქცია კვლავ. ანუ აქაც იქნება x-ი გამრავლებული y ხარისხად z-ი, ln x-ი. უბრალოდ აქ გვჭირდება ეხლა რომ y-ი შეფარდებული z-თან გავაწარმოოთ არა y-ით, არამედ x-ით. ანუ რა იქნება? ესე იგი, ანუ ეს იქნება ეს შეგვიძლია ჩავწეროთ ესე y-ი გამრავლებული z ხარისხად -1. ესე იგი მინუსი წინ გადმოვა და დაგვრჩება y-ი შეფარდებული, ანუ -y-ი შეფარდებული z კვადრატთან. თუ გვიხსნი უბრალოდ. არა, რავი, ხსნი, ზეპირად ხსნი უბრალოდ, რო არ ვწერ. ხო, გასაგები. აი ეს არის პასუხი. ეხლა რაც შეეხება f'' თქვათ x-ი. არა, xy ვთქვათ. xy. ანუ ახლა ჩვენ უნდა გავაწარმოოთ რაც ქონდა x-ით გაწარმოებული y-ით. ესე იგი, აქ არის ნამრავლია ეს ნამრავლია დიახ, y-ი შეფარდებული z-ის წარმოებული არის ერთი შეფარდებული z-თან, ამას ეს უნდა გავამრავლა. ამაზე x ხარისხად y-ს -z -1 და ამას უნდა დავუმატოთ x ხარისხად, ესე იგი, აი ეს აქაც უწერე ამის წარმოებული იქნება, ესე იგი რა, ისევ x ხარისხად y-ში დავტოვოთ და გავამრავლოთ, ესე იგი, ამის წარმოებულზე y ცვლადით. როგორც მაჩვენებლიანი, ხო? დიახ, დიახ. ანუ ეს იქნება x ხარისხად y-1 ln x-ისა ln x-ი ისა და ახლა უნდა გავაწარმოოთ y შეფარდებული z-თან -1 y-ით. ანუ 1 შეფარდებული z-თან იქნება. დიახ, აი ესეც, კი ბატონო, სწორია. აი ესეთი რაღაცეები არის ეს გაწარმოება. აბა გავიაზრეთ აქ ყველაფერი რაც საჭირო იყო. კი. კითხვა არის რამე ამასთან დაკავშირებით? ეხლა ახალგაზრდებო, მე გავთიშავ ერთ წუთში მაინც გაითიშება შემდეგი თემა რომ დავიწყო მსჯელობა შემდეგ თემაზე და ჩავერთოთ ეხლა. ანუ გასავთ მე მაგ ერთი. არის კითხვა გაქვს? დიახ. ანუ ყველა როგორც xy გავაკეთეთ, ყველაზე უნდა გავაკეთოთ ეგრე. xz. ეხლა თუ აქ არის სამიცვლედის ფუნქცია და ბევრია სათვლელი. ამიტომ შენ თუ ასე გაინტერესებს თუ კითხვა დაგისვეს, საერთოდ რო ვიცოდეთ რომ იპოვეთ პირველი და მეორე რიგის წარმოებულები ყველა უნდა გამოთვალო. პირველი რიგის არის 3, უკვე დათვლილია ეს და მეორე რიგის არის რამდენი 9. xy და yx-ი ცალ-ცალკე უნდა ითვალო. ის მართალი ერთმანეთის თორია და ემთხვევა, მაგრამ მაინც ცალ-ცალკე უნდა დავთვალოთ. და თუ გითხრეს კონკრეტულად იპოვე, აი მაგალითად დაგისვეს კითხვა კონკრეტულად, გამოთვალე, აი ფუნქცია გაქვს ესა და გამოთვალე f''y-z. როგორ მოქმედებ მაშინ, აბა? ამისი გამოთვლა დაგავალეს მხოლოდ. x-ს გამოვთვლი და მე f''y-z. f-ს გააწარმოებ ჯერ y ცვლადით. გამოთვლი ანუ f''y-ს, ხო?
ეს მითხარი, ხო? ნახევრად ისმის შენი ხმა მიკროფონში იკარგება რაღაც. F'-Y და მე რაზე გაამრავლებ? ეს არ მე რას იზამ? კი არ გაამრავლებ, რას იზამ? Z სასაცმელო. მიღებული Z-ით გაწარმოებ. მაგ დანარჩენი არ გაინტერესებს. არა ის კითხვა. კარგით, მე იმას ვიზამ, ეხლა ერთ წუთით მოვძებნო. ხო. ეხლა კონსპექტში ახალგაზრდებო შეხედეთ მივადექით მნიშვნელოვან საქმეს. ეხლა მე ახალგაზრდებო თქვენ შესვენება გაქვთ, ხო, 5 წუთში გადავაბავ და ცოტა ადრე დავამთავრებ. თანახმა ხართ, ხო? დიახ, ევროჯობია. ხო, გადავაბავ და ადრე დავასრულოთ 1-5 წუთით ადრე დავამთავრებთ. ესე იგი აქვს თუ არა ფუნქციას კერძო წარმოებულები ნულ წერტილში. ეხლა აი ამ თემას განვიხილავ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საყურადღებო საკითხია. აბა დავაკვირდეთ, აქამდე რაც მაგალითები იყო, აი ეს 1-8 ნომრის ჩათვლით, ფორმალურ გაწარმოებებს ეფუძნება. ჯერ X-ით, მერე Y-ით, მერე Z-ით და 3 ცვლადი თუა, 2 ცვლადი თუა, პირველი რიგის და მეორე რიგის, ხო? აქ იყო მიმართული წარმოებულების დათვლა განსაზღვრების გამოყენებით ლიმესით. ეს პირველი ნაწილი, ასე ვთქვათ, ლიმესით მიმართული წარმოებულის ფორმულით რომ უნდა დათვალოთ, მეორე ნაწილი კერძო წარმოებულების ფორმული დათვლა გაწარმოების წესებისა და ფორმულების გამოყენებით და მესამე. აქვს თუ არა ფუნქციას კერძო წარმოებულები ნულ წერტილში, ეს ცოტა ანალიზური საკითხი არის. ეხლა უფრო აქ უნდა ყურადღების მიქცევა. ეხლა პრობლემა რაშია? მე გავარჩევ აქედან ერთ მაგალითს და აბა ყურადღებით მოვისმინე. ფუნქცია ავიღოთ ასეთი, f(x,y) არის ვთქვათ კუბური ფესვი x კუბი პლუს y კუბი. მაინტერესებს ნული წერტილში წარმოებული. კერძო წარმოებულები. ნული წერტილში, ანუ f'(x)-ით ნული წერტილში და f' ეს ფრჩელი შიგნით აღარ უნდა f'(y)-ით ნული წერტილში. აი ეს სიდიდეები მაინტერესებს. ტოლობა რატო დავსვი? გაცრავად. ტოლობა არა გვაქვს. აი ეს. საზოგადოდ აი ახლა მაგალითად ფუნქცია არის ასეთი f(x,y) არის 2x²y. როგორ უნდა გამოთვალოთ აბა f'(x) ცვლადით 1-3 წერტილში. როგორ უნდა მოვიქცეთ? ანუ x-ის გავაწარმოოთ და ჩავსვათ იმაში ნიშაში. ვერ გამოვაწარმოოთ მე 4x y იქნება და აი კონკრეტულად ჯერ გავაწარმოებთ და მე f'(x) რა იქნება ჯერ ეს მითხარით? 4x y. დიახ. და ჩაისმება და ეს გამოვა 12. აბა მოდით ახლა ჩვენ გავაკეთოთ ეს ამ ფუნქციისთვის. თქვენ უბრალოდ უყურეთ რა მოხდება აქ ახლა. ფორმალური გაწარმოება. ხო, რთული ფუნქცია f'(x) ეს უდრის ამას წარმოვიდგენ როგორც 1/3 ხარისხში. 1/3 წინ გადავა x კუბი პლუს y კუბი იქნება
მინუს 1/13-ს მე 1 დააგრდება მინუს 2/13 ხარისხში და კიდევ რადგან რთული ფუნქცია ფ-ს ქვეშ არის x კუბ პლუს y კუბი ამის წარმოებულზე x ვládით ანუ 3x კვადრატზეც გავრავ. საბოლოო ჯამში ეს არის 3x კვადრატი შევაფარდოთ 3-ჯერ კუბური ფესვი x კვადრატს პლუს y კვადრატი კვადრატში. თუ იქ კუბები კუბები, მართალია. აკონტროლეთ რას წერთ, თორემ შეიძლება ეხლა ისა ვიღლები ამ სისტემატიური იმის გამო და შეიძლება რამე უზუსტობები იყოს, თქვენი კონტროლი აუცილებელია. 3x კვადრატი 3-ჯერ კუბური ფესვი x კვადრატს პლუს y კუბი x კუბი პლუს y კუბი კვადრატში. აი ეს არის ზოგადად გაწარმოებული და ეხლა 0-0 წერტილში f'(x) მაინტერესებს 0-0 წერტილში, აი ეს სიდიდე მაინტერესებს, აქ ნულები უნდა ჩავსვა. მიაქციეთ ყურადღება, რომ ნულებს ვერ ჩავსვა. არადა საწყისი ფუნქცია 0-0 წერტილში ცხადია განსაზღვრულია. რა გამოდის, რომ წარმოებული 0-0 წერტილში არ არსებობს? შეგვიძლია ეს დასკვნა გავაკეთოთ. აუ ისე ზღვარით შეგვიძლია გამოვთვალოთ, მაგრამ ვერ ხვდები რატო. განუსწრება არ გვაქვს მან. რა გვაქვს? 0-0-თან განუსწრება. განუსაზღვრელობა არ აქვს ახალგაზრდებო. ეს ჩანაწერი უბრალოდ წარმოებული 0-0-ში არ არსებობს. განუსაზღვრელობა იქნება, როცა ზღვარს იხილავ. აქ ზღვარი ხო არა გაქვს. შენ უნდა ჩასვა ნულები და უაზრობა. არ არსებობს. ეს ჩანაწერი არ არის განსაზღვრული 0-0 წერტილში და ვერ ჩასვა. არადა 0-0 საწყის ფუნქციაში განსაზღვრის არეში შედიოდა. იმის გამო, რომ წარმოებულმა აზრი დაკარგა ამ წერტილში. ამითი თქვათ ის, რომ წარმოებული არ არსებობს, არასწორია. თქვენ დაინახავთ ახლა, რომ წარმოებული გააჩნია ამ ფუნქციას 0 წერტილში. აბა როგორ დავთვალოთ მაშინ? მაშასადამე ეს მეთოდი, როდესაც გაწარმოების პროცესში განსაზღვრის არეი იცვლება, განსაზღვრის არე შეიცვალა, ეს იყო 0-0-ში განსაზღვრული, ეს აღარ არის. არ იძლევა ბოლომდე პასუხს, სწორ პასუხს წარმოებული შესახებ, არსებობს თუ არა და რას უდრის. აი ახლა რომ იყოს კითხვა, იპოვეთ f'(x)-ით 1-3 წერტილში, რას იზამთ? 1-სა და 3-ს აი აქ ჩასვამთ და პრობლემა არ არის გამოთვლით, მიიღებთ რაღაც პასუხს. მაგრამ 0-0-ს აქ ვერ ჩასვამთ, განსაზღვრის არეში არ შედის. ამიტომ თავიდანვე უნდა გავითვალისწინოთ ეს. აი ამ ნომერში, ახლა მოდით შევხედოთ, აი ამ ნომერში რაც არის. ეს მაგალითები, აი ესენი, ყველგან ეს ამ ტიპის პრობლემაა, რომ ფორმალური გაწარმოებით თუ ჩასვამთ 0-0-ს უაზრობას მიიღებთ. ანუ განსაზღვრის არეში აღარ შედის გაწარმოებულების განსაზღვრის არეში აღარ შედის ეს წერტილი. მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ წარმოებული არ აქვს 0-0-ში. აი ამ მაგალითებიდან ზოგიერთს აქვს და ზოგიერთს არ აქვს 0-0 წერტილში წარმოებული. მაშინ როგორ გავარკვიოთ ეს? აი კითხვა არის ზუსტად ამაში, მეთოდი, ეს მეთოდი ფორმალური გაწარმოება ამ შემთხვევაში არ ვარგა. და უნდა გავაკეთოთ ეს განსაზღვრების საფუძველზე. აი ერთმა ახსენა აქ ნეფარიძე იყო მგონი, რომ ზღვარი ახსენა, მაგრამ მე რა თქვა იმის მე აღარ მივაქციე ყურადღება, ზღვარი ახსენა, ზღვარი უბრალოდ აქ კერძო წარმოებულების განსაზღვრებით უნდა ვისარგებლოთ. ამიტომ ამას მე საერთოდ წავშლი ეს ძალას კარგავს, აი ეს მოქმედება, არაფერში არ გამომადგა ეს, იმიტომ რომ განსაზღვრული წარმოებული არ არის განსაზღვრული 0 წერტილში და გამოვიყენოთ განმარტების ძალით ვაკეთებთ ახლა განსაზღვრებდია, საერთოდ ყველაფრის საწყისი არის განმარტება. ასე არ არის, განმარტებიდან მოდის ყველაფერი. როცა რაიმე საკითხს ვერ არკვევ, უნდა დაუბრუნდე განმარტებას, განსაზღვრებას. ანუ სულ საწყისი რაცა იმას შეხედო და იქიდან უნდა გამოხვიდე მე იმ საკითხს მსჯელობიდან. ასია. ამიტომ ჩვენც ახლა დაუბრუნდეთ განსაზღვრებას. აი კერძო წარმოებული 0 წერტილში x ვládით განისაზღვრება შემდეგი ტოლობით. ლიმეს ისა a-ში მიისწრაფის 0-ისკენ. ფუნქციაში x0 არის 0. გახსოვთ ის წარმოებულების ფორმულა კონსპექტში გავწერიათ 0 პლუს a ეს 0 კარგად დავწერო 0 პლუს a-ში 0 მინუს f0 0. აი ეს არის წარმოებულის განსაზღვრება.
x აქ უნდა ეწეროს საზოგადოდ x0, y0, აქ x0, y0, x0, y0. ხო? ამ შემთხვევაში x0 და y0 ნულებია ორივე a-შთან შეფარდებული ეს უდრის ლიმეს a-ში მიისწრაფის ნულისკენ. აბა, ეხლა როგორ იქნება აქ ახალგაზრდები, აბა? ჰაში არა, ზემოთ ჰაში დარჩება მარტო. კუბური ფესვი a-შკუბიდან ჩასმა, ეს a-ში და 0 აქ უნდა ჩაისვას. და ნულები აქ რომ ჩაისმება -0 დაწვრილებით წერ a-შთან. კუბური ფესვი a-შკუბიდან, აი აქ კუბი. კუბური ფესვი a-შკუბიდან არის a-ში, a-ში გაყოფილი a-ში არის 1. ამრიგად ყოფილა 1. სხვათა შორის ეს ფუნქცია სიმეტრიული რადგან არის x-ისა და y-ის მიმართ, კერძარმებული 0 წერტილში მაინც მოკლედ დავწერ. იგივე 1 იქნება. მაშასადამე ქონია ფუნქციას კერძო წარმოებულები 0, 0 პლუს a-ში იქნება აქ, -f0, 0. შევაფარდოთ a-შთან და ნუ პირდაპირ მივაწერ აქაც არის 1 პასუხი. ეს იგივე, აი ზუსტად ეს აქაც იგივე იქნება და პასუხს 1 მივიღებ. ამრიგად ამ ფუნქციას გააჩნია კერძო წარმოებულები ორივე მათგანი არის 1 სტოლი. ეხლა ის სტუდენტი თუ მისმენს ერთ-ერთმა რომ მკითხა x-ით წარმოებული და y-ითო შეიძლებაო ერთი x-ით არსებობდეს და y-ით არაო. ანუ კერძო წარმოებული ერთი ცვლადით არსებობდეს და მეორით არა. ეს კითხვა ერთ-ერთმა სტუდენტმა დამისვა და ეს თუ მისმენს ეხლა. ამ ჯგუფში არის ის? გონი არ გისმენთ. გონი პრაქტიკული სხვაგანაკი არის. აი ეხლა მე ზუსტად ასეთ მაგალითს განვიხილავ, რომელსაც მე მინდა რომ ეს არ დაშალოთ რაღაცას კითხვა მაგ ამაზე. ხო, აბა? ის რატომ მოხდა რომ ანუ როგორც ვაწარმოებდით იმან არასწორი პასუხი მოგცა და ამან სწორად გამოგვიყარა. არა, ისა მომისმინე, ეხლა სწორად თქვი, უნდა თქვა ყველაფერი, მე არ მithქვია რომ არასწორი პასუხი მოგცა. მე ვთქვი რომ მეთოდმა პასუხი არ მოგცა. ეს სხვა არის. ის მეთოდი ფორმალური გაწარმოება აღმოჩნდა რომ საქმე რაშია, იცით რომ ეს ფუნქცია 0 ამ ფუნქციის წარმოებული 0 წერტილში განიცდის წყვეტას. და ის ერთი ფორმულა ფორმალური გაწარმოებით რაც მიიღება, ვერ უზრუნველყოფს 0 წერტილში წარმოებას. უშუალოდ დათვლა სჭირდება. დანარჩენ წერტილებში წარმოებულები იმ ფორმულით დაითვლება. ნუ აქ კიდევ განსაზღვრის არჩევა x-ი და აი 1 - 1 2 - 2 ეგენი აღარ შედის წარმოებულის განსაზღვრის არეში. მაგ წერტილზე ეს ფუნქცია y უდრის -x წერტილზე ფუნქცია წყვეტასკენ წარმოებული განიცდის წყვეტას. მიზეზი ერთი სიტყვით მოკლედ თუ გინდათ თქვა, მიზეზი რატომ მოხდა რომ ფორმალური გაწარმოება შედეგს არ იძლევა, არის ის რომ წარმოებული x-ცვლადით და ასევე y-ცვლადით განიცდიან წყვეტას. რაღაც წრფეზე განიცდიან წყვეტას და ამიტომ იძულებული ვართ უშუალოდ განმარტების საფუძველზე დავთვალოთ რომ დავწმუნდეთ მისი არსებობის საკითხში. გავიგეთ არა? მეორე ხაზზე ზღვარში a1 გამრავლებული 0-ზე წერია? თუ დაწერია მათ? აი აქ? არა, მეორე ხაზზე, შუაში. აი აქ? კი, a1 გამრავლებული 0-ზე. a1 არ არის, ეს ძიმია. ეგ რა. 0 პლუს a-ში, აქ არის ორი პოზიცია, ორი ცვლადის ფუნქცია ხო f-ი. რას ნიშნავს აბა კერძო წარმოებული? აი აქ x0, y0, აქაც x0, x0 პლუს a-ში მძიმე y0 უნდა იყოს და x0 და y0 ნულებია და ისე. ხო, ისა ნეფარიძე აბა დარწმუნდი იმაში, რაც თქვი. გაიაზრე უпроსტად ფორმალური გაწარმოება შედეგს არ იძლევა ის ფორმულა არ უზრუნველყოფს 0 წერტილში წარმოებულს. დანარჩენ წერტილებში კი წყვეტას განიცდის და იმიტომ სხვა წესით მოიცემა 0 წერტილში წარმოებული. აი კერძოდ მნიშვნელობები ერთი. ეხლა ავიღოთ ფუნქცია აბა ასეთი. მოდი ამას ხო არა ეს ესეთი წავშალოთ ეს ავიღოთ აქ მეოთხე ხარისხი. x ხარისხად 4 და y ხარისხად 8. აი ამ ფუნქციას ახალგაზრდები ახლა აღმოვაჩენთ რომ
x ცვლადით არ აქვს კერძო წარმოებული 0 წერტილში, მაგრამ y-ით აქვს. აბა დავწუნდეთ ამაში. ლიმეს ჯერ x ცვლადით მაინტერესებს a-ში მიისწრაფის 0-ისკენ. f ისევ 0 პლუს a-ში ძიმე 0 მინუს f0 0 შევაფარდოთ a-შთან. ეს იქნება ლიმეს a-ში მიისწრაფის 0-ისკენ. აქ გვექნება ჩვენ ის მოდული. მეოთხე ხარისხის ფესვი a-შის მეოთხე ხარისხიდან შევაფარდოთ a-შთან. ეს არის ლიმეს a-ში მიისწრაფის 0-ისკენ a-შის მოდული შევაფარდოთ a-შთან. ეხლა ეს ზღვარი რომ დავთვალო, აქ მოდული უნდა მოხსნა, ამიტომ მომიწევს დავთვალო ზღვარი ლიმეს a-ში მიისწრაფის 0-ისკენ მარჯვნიდან a-შის მოდული a-შთან. ამ შემთხვევაში a-შის მოდული არის პირდაპირ a-ში, მოდული მოიხსნება და ეს არის 1 და ზღვარი a-ში მიისწრაფის 0-ისკენ მარცხნიდან ეს მარჯვენა და მარცხნა ზღვრების განხილვა გამოიწვია იმან, რომ მოდული ჰქონდა და მოხსნა საჭირო. აქ მოდული მოიხსნება მინუს a-ში იქნება, მინუს a-ში a-შთან არის -1. ამრიგად მარჯვენა და მარცხნა წარმოებულები არ ემთხვევა, ამიტომ ეს წარმოებული არ არსებობს. ამრიგად კერძო წარმოებული x ცვლადით არ არსებობს. არ აქვს ფუნქციას x ცვლადით 0 წერტილში წარმოება. აბა ვნახოთ ახლა y ცვლადით რა ხდება. a-ში მიისწრაფის 0-ისკენ. აქ გვექნება f0 0 პლუს a-ში მინუს f0 0 შევაფარდოთ a-შთან. აქ იქნება ლიმეს a-ში მიისწრაფის 0-ისკენ. აქ a-ში რომ ჩაიწერება x-ი 0-ია და y-ის ადგილას მეოთხე ხარისხის ფესვი a-ში ხარისხად 8. აქ ფესვი ამოვა a კვადრატი, a კვადრატი ისედაც დადებითია მოდული არ უნდა და მიიღება ლიმეს a-ში მიისწრაფის 0-ისკენ. a კვადრატი შევაფარდოთ a-შთან. a-შები შეიკვეცება, a-ში 0-ისკენ მიდის და 0 მიიღება პასუხი. ამრიგად y-ით კერძო წარმოებული ყოფილა 0, x-ით კი არ არსებობს. და შეიძლება მაგალითი მოყვანა, აქაც 8-ის მაგივრად 4 რო დავწერო, დაინახავდით, რომ ამ შემთხვევაში უკვე არც x-ით არსებობს კერძო წარმოებული და არც y-ით. გავიაზრეთ? აბა? განმარტების საფუძველზე ვარკვევთ და ვიღებთ სათანადო პასუხს. აბა კითხვა არის რაიმე ამასთან დაკავშირებით. თუ არა, სხვა მაგალითს გავარჩევ. კარგი, აბა ერთი შევხედოთ, გავასუფთავოთ მაშინ. შევხედოთ ჩვენს ეს განმარტების საფუძველზე თუ არსებობს, ანუ ეს არის ბოლო ის. განმარტების საფუძველზე თუ ფორმალური გაწარმოებით დავინახავ, რომ არსებობს, განმარტების საფუძველზეც რა თქმა უნდა აუცილებლად იარსებებს სხვა პასუხი გამორიცხულია. მაგრამ თუ ფორმალური გაწარმოებით ვერ განსაზღვრავ წარმოებულს, მაშინ უნდა განმარტებას მივმართო განსაზღვრებას, ანუ ლიმესით გავაკეთო და საბოლოო დავწმუნდი არსებობს თუ არა. თუ განმარტებით არსებობს, ესე იგი ახლა როგორც არსებობდა მაგალითში დავინახეთ, ესე იგი არსებობს, მორჩა და გათავდა. უბრალოდ ფორმალური გაწარმოება შედეგს არ იძლევა. იმიტომ რომ მიზეზი თუ რატომ, იმიტომ წარმოებული წყვეტას განიცდის და ერთი და იგივე ფორმულით არ მოიცემა ის. ეს არ მიზეზი. ამიტომ ის ფორმულა, რომელიც ზოგადად გაწარმოების შედეგად ჩნდება ფორმალური გაწარმოების შედეგად 0 წერტილში არ არის განსაზღვრული და სწორედ ამიტომ ის ფორმულას 0 წერტილში ვერ გამოიყენებ და არ არსებობს, ასე არ უნდა შეხედოთ. ვერ იყენებ იმ ფორმულას 0 წერტილში ფორმალური გაწარმოებისას რაც მიიღება. ამიტომ ჩვენ მივმართავთ ამ შემთხვევაში წარმოებულის განმარტებას, იმ ზღვარს ჩავწერთ და დავინახავთ საბოლოოდ არსებობს თუ არა წარმოებული. კერძო წარმოებული. გავიაზრეთ? ეს ძალიან საინტერესო მაგალითი იყო. ეხლა სხვა მაგალითი ვნახოთ, აბა. აი მაგ უკვე თქვენ ეხლა რაც მე გავაკეთე, თუ გაანალიზებთ, შეგიძლიათ
აი ნებისმიერი სიტუაცია დაასახელოთ. აი მაგალითად, მინდა რომ x-ით მივიღო წარმოებული 3 სტოლი და y-ით არ არსებობდეს. ან y-ით მივიღო წარმოებული -1 სტოლი და x-ით არ არსებობდეს. თქვა, პირობითად ვიძახი 3 -1. ან არანაირი არ არსებობდეს კერძო წარმოებული, არც x-ით, არც y-ით. ან ორივეთი არსებობდეს 1, 3, 2, 5. თქვენ შეგიძლიათ უკვე აი ამ მოდიფიკაციებით, ეხლა ის ერთი მაგალითი, რაც განვიხილეთ, თუნდაც იმ ერთი მაგალითის გადაკეთება, გადმოკეთებით, ყველანაირ ამ კითხვას უპასუხოთ. აბა აი ნეფარიძე, შენ თუ შეძლებ მაგალითად შეადგინო ფუნქცია, რომ x-ით არ არსებობდეს წარმოებული და y-ით იყოს 2 სტოლი. აუ რავი, წინა მაგალითებზე თუ კონსტანტაზე გავამრავლებდი, წინა მაგალითებზე. აი, მაგალითად ნახე, ავიღოთ ფესვი x² + 4y². 4 კუბური x-ით რომ არ არსებობდეს მინდა და y-ით იყოს 2. ხო, y-ით 0 ამ შემთხვევაში. ანუ არ არსებობდეს ეს განმარტების საფუძველზეც გულისხმობთ, ხო? თუ არ არსებობს, ნიშნავს არ არსებობს. ან ზოგადად წარმოებული, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ტერმინოლოგიას უნდა ზუსტი გამოყენება. ის რომ ფორმალური გაწარმოებით წეღან 0 ვერ ჩავშვით. იქ არ უნდა თქვა რომ წარმოებული არ არსებობს. ესე იგი. აბა რა უნდა თქვა? ანუ უბრალოდ დათვლას, ანუ ის ასევე მეთოდი არ იძლევა შედეგს. ეგ სხვა რაღაცაა. გასაგები. მე თუ ვამბობ წარმოებული არ არსებობს, იგულისხმება რომ არ არსებობს არანაირად გინდა განსაზღვრებით შეამოწმე, გინდა სხვა მეთოდით, მაგრამ მეთოდი თუ პასუხს არ იძლევა, ეს სხვა. თუ მეთოდმა დამანახა რომ არ არსებობს, მაშინ იმ მეთოდი რაც გინდა იყოს, რა მნიშვნელობა აქვს. გასაგები. ფორმალური გაწარმოებით მე დავინახე რომ არ არსებობდა. კი არა, რომ ის გაწარმოება არ იძლეოდა შედეგს და მე განსაზღვრებით შევხედე და დავინახე. კარგი, ერთი სიტყვით გასაგებია ეს საკითხი, მოდი ახლა დროს მოყავდავკარგავთ ამაზე და სხვა საკითხი გამოვხილოთ. სხვა მაგალითი იყოს. აბა ჩავიხედოთ კონსპექტში დავარჩიოთ ახლა. ხო, აი ეს მაგალითი ავიღოთ, აი მაგალითად, აი მესამე და მეოთხედან ერთ-ერთი, აი მესამე. იგივე კითხვა. fxy არის ესე იგი კუბური ფესვი x სინუს y. წერტილი, რომელშიც უნდა შევისწავლო, არის 0,0 წერტილი. კერძო წარმოებლები მაინტერესებს 0,0 წერტილში. ნახოთ, ცხადია, ეს ერთი სიტყვით ამ მაგალითებში ახალგაზრდებო, ფორმალური გაწარმოება ზოგიერთ შემთხვევაში შედეგს არ იძლევა. ზოგიერთ შეიძლება იძლევა კიდე შედეგს და ჩასმა ხერხდება, მაგრამ ზოგიერთში არ იძლევა, ამიტომ ყოველთვის გავაკეთოთ აი ამ ტიპის საკითხები, როცა სათავეში აი მინიშნება, რომ როდის უნდა გამოიყენო ლიმესი, ანუ განსაზღვრებით როდის უნდა ისარგებლო, როცა სათაური ასია. არსებობს თუ არა კერძო წარმოებლები რაღაც წერტილში. აი მაშინ უნდა იფიქროთ, რომ ფორმალურმა გაწარმოებამ შეიძლება შედეგი არ მოგცეს, ამიტომ ის არ უნდა სინჯოს საერთოდ. არ არის არაფერ შუაში ეგ, არ იძლევა შედეგს. უნდა დაიწყოთ განსაზღვრების გამოყენება. აი ახლა როგორც ვიცხებ, f'(x) 0,0 წერტილში ეს არის ზღვარი x a-ში მიისწრაფის 0-ისკენ. აქ იქნება f0 + a-ში 0 - f0 0. ეს ჯერ უნდა დაწეროთ ეს წარმოებულის განსაზღვრება რა სახეს იღებს ზოგადად. მე უნდა დაიწყოთ ჩასმა, იმიტომ რომ ჩასმა რო სწორად მოახერხოთ, ამას უნდა უყურებდე ამ ჩანაწერს, რომ არ შეგეშალოს. ლიმეს a-ში მიისწრაფის 0-ისკენ. კუბური ფესვი, აქ a-ში ჩაიწერება და აქ 0 ჩაიწერება. კუბური ფესვი a-ში სინუსი 0-ზე. ეს x არის a-ში და y-ი 0. აი 0 a-ში აქ ჩაიწვა და 0 აქ. minus f0 0, ნულები რო ჩაწეროთ აქა და აქ 0-ს მიიღებთ ცხადია, 0 დავწეროთ, შევაფართოთ a-შთან. ეს უდრის სინუსი 0-ზე რას უდრის? 0-ს.
ცხადია რომ მრიცხველი განულდება ზღვარზე გადასვლამდე. იმიტომ თავიდანვე ნულია სინუსინულზე. ამიტომ მიიღებთ ასეთ ჩანაწერს. ეს არ არის განუზღვრელობა, კარგად გესმოდეთ, ეს იგივურად ნულია, იმიტომ თავიდანვე განულდა. პასუხი იქნება ლიმეს a-ში მიისწრაფის ნულისკენ ნულის, ეს არის ნული. თქვენ იცით რომ როცა ორივე ნულისკენ მიისწრაფის მრიცხველი და მნიშვნელი, ეს განუზღვრელობაა. იქ ან შეგვეცით, ან ლოპიტალის წესით რაიმე გზით ვაკეთებთ, მაგრამ თუ მრიცხველი იგივურად ნულია, ზღვარზე გადასვლამდე, სანამ გადავალ ზღვარზე a-ში მიისწრაფის ნულისკენ, მანამდე თუ განულდა და განულდა თავიდანვე, იმიტომ სინუსინულზე ნულია. მაშინ იგივურად ნულია და ნული ზღვარი ნულია ცხადია. ახლა ვნახოთ f'-y რას უდრის. 0 წერტილში. ეს უდრის ლიმეს a-ში მიისწრაფის ნულისკენ. f აქ იქნება 0 და 0 პლუს a-ში. მინუს f0 0 შევაფარდოთ a-შთან. ამ შემთხვევაში a-ში უნდა ჩაისვას y-ის ადგილას, x-ის ადგილას ლიმეს a-ში მიისწრაფის ნულისკენ. კუბური ფესვი 0 სინუს a-ში. შევაფარდოთ a-შთან. ეს განულდა იგივურად ნული, ესეც ნულია. ამრიგად ამ ფუნქციას ორივე კერძო წარმოებული გააჩნია ნულის ტოლი. აბა, გავიაზრეთ ეს? კი, გასაგებია. კითხვა, რაიმე არაფერი კითხვა არ გიჩნდებათ? კარგი. ეხლა ხო, გააქვთ კითხვა? სინუს x-ი გაყოფილი x-ზე ხო ერთი სტოლი? სინუს x-ი გაყოფილი x-ზე არა, x ზღვარში არის, როცა x-ი 0-ისკენ მიისწრაფის. კი. განსაზღვრებით ხო იგივე შემთხვევაა? აი ამაზე ამბობ? დიახ. კი ბატონო, შევხედოთ მასე. ეხლა სხვა კუთხით უყურება მაგალითს. მე ნახე როგორ მიმსჯელე, კუბური ფესვი 0-დან არის 0. ზღვარზე გადასვლამდე ეს განულდა და 0 ზღვარი არის 0. ეხლა შენ სხვანაირად შეხედე. დიახ, გასაგებია. როგორც ნამრავს შეხედე, არა, მოიცადე. ვთქვათ ბოლომდე. შენი ხედვაც სწორია. შენ შეხედე როგორც ნამრავს, ეს გამრავლებული ამაზე. ამისი ზღვარი 1-ია, ამისი ზღვარი კუბური ფესვი 0 და 0-ია და 0 ზღვარი 0-ია და პასუხი არის 0 გამრავლებული 1-ზე, რაც მაინც 0-ია. გავიგეთ? დიახ. ანუ როგორ შეხედავ, იმის მიხედვით სხვადასხვა მსჯელობები შედგება. მაგრამ პასუხი ცხადია, სხვადასხვა არ შეიძლება პასუხი იყოს, ის ერთი და იგივეა. ერთ შემთხვევაში მე ასე შევხედე, როგორც ამას მუდმივ ნულს მთლიანად განულდა და 0 გაყოფილი არსზე მუდმივი 0-ია და ზღვარიც 0-ია. შენ კი ეს ორი ფუნქციის ნამრავლად წარმოადგინე, ამისი ნამრავლი ამაზე, ამისი ზღვარი 1-ია. ეს სწორია, რაც ვთქვი, ამისი ზღვარი 0 დარჩება და 0 ჯერ 1 არის. ეს მაგალითი სხვათა შორის მე დიფერენციალზე რო გადავალთ, იქაც საინტერესო იქნება. მე გვექნება გაგახსენებთ ამას, როცა დიფერენცირებადობის საკითხი შესწავლა იქნება, ეს მაგალითი საინტერესოა იქაც. კარგით. ეხლა აბა შევხედოთ კონსპექტ სხვა კითხვა არ არის, ხო მაგ? ანუ განსაზღვრებით მეორეულ გაწარმოებას არ მოგთხოვენ, ხო? ვერ გავიგე? ანუ ეხლა განსაზღვრებით პირველი წარმოებული ხო ვიპოვეთ? პირველი რიგის წარმოებულს ამბობ, მეორე რიგის წარმოებული უნდა გეთქვა. მეორე რიგის წარმოებული განსაზღვრებით რატომაც არა შეიძლება. აი სხვათა შორის, მე რომ გითხარით, რომ აი x-ი შერეული წარმოებულები, x-ით გაწარმოებული y-ით მერე რო გააწარმოებ და ჯერ y-ით გაწარმოებულს რომ მერე x-ით გააწარმოებ, ხომ შეიძლება ტოლი არ იყოს, ხომ გითხარით ეს? აბა? კი. ამისი შესაბამისი მაგალითი კონსპექტში გაქვთ. ესეც გითხარით. აი მაგალითში სადღაც გიწერიათ ეგ როცა ხდება იქ მეორე რიგის წარმოებულებია საჭირო 0-0 წერტილში. დავთვალოთ რომ დავინახოთ რომ სხვადასხვა და განსაზღვრების საფუძველზე ხდება დათვლა.
ფუნქცია არის იქ ისეთი სწორედ რომ საერთოდ პრობლემები ფუნქციას სწორედ როცა ექნება მაშინ გჭირდება ზუსტად განსაზღვრება ფორმალური გაწარმოებები რომ არ არის ძალაში როცა ფორმალური გაწარმოებები ძალაში ეს კარგი ფუნქციებია ეს არის ელემენტარული უწყვეტი წარმოებადი ფუნქციები და იქ ემთხვევიან კიდეც ეს შერეული წარმოებულები არსებობენ წარმოებულები პრობლემები არ იქნება იქ აი ზუსტად პრობლემები სადაც იქნება ის ფუნქციებია საინტერესო იქ სწორედ განსაზღვრებებს ვიყენებ და ეს შეიძლება მეორე რიგის წარმოებულსაც შეეხოს და აი მაგალითია ზუსტად განსაზღვრებით დათვლილი მეორე რიგის წარმოებული მაგრამ შენ რატო დაცვი ეს კითხვა ეხლა აი ვინც მკითხა ეს რთული გეჩვენება მეორე რიგის წარმოებულის დათვლა ამ განსაზღვრებით აბა არა ის უბრალოდ ვიკითხე დავალებაში თუ შეიძლება იყოს ეგეთი კი შეიძლება ხო ესეთი შეიძლება იყოს თუმცა იქ სამუშაო პროცესი უფრო რთულია რატომ იცი პირველი რიგის წარმოებული მარტო ერთ წერტილში არ კმარა ზოგადად უნდა დავთვალო პირველი რიგის წარმოებული იმ კონკრეტულ წერტილშიც და ზოგადად ანუ აი ახლა მე რომ მინდოდეს რომ აი ამ ფუნქციის აი კონკრეტულად ამ ფუნქციის მეორე რიგის წარმოებული პირველი რიგისები ხო ნულებია მეორე რიგის წარმოებული გავარკვიო 0 წერტილში მე მომიწევს ჯერ დავთვალო ესენი ხო დავთვალე პირველი რიგის წარმოებლები 0 წერტილში ასევე ზოგადად 0-0-ის გარდა სხვა წერტილშიც უნდა დავთვალო შენ ფუნქცია რომ გააწარმოო მხოლოდ ერთ წერტილში მნიშვნელობა არ კმარა ამისთვის ზოგადად ფუნქცია უნდა იცოდე ამიტომ აქ შენ ფორმალური გაწარმოებაც დაგჭირდება 0-0-ის გარდა სხვა წერტილებში უკვე ფორმალურად გააწარმოებ ამას შეადგენ ახალ ფუნქციას და მისი საშუალებით გააკეთებ დღეს თუ დრო მომჩა მე ჯერ ძირითად ნაწილს ეხლა მალე გავიტიშები და კიდე ერთი ჩართვა გვექნება ჩვენ იმიტომ რომ დრო რჩება კიდე ხო ჩვენ ხო შესვენება გადავაბით და ის ჩართვები მეტი საგვაქვს დრო ერთ წუთით მორჩენილი სანამ ამოიწურება ხო ან მოდი ეხლა აი თუნდაც ეხლა გავაგრძელებ ამ საკითხს აი ეს 0-0-ები ხო დავთვალე ეს დავიმახსოვროთ აი შენ გაინტერესებს კითხვა არის დასმული ერთ წუთით პირდაპირ მოდი ვიკითხოთ ასე როგორ დავთვალო მეორე როგორ გავარკვიო მეორე რიგის წარმოებული 0-0 წერტილში არსებობს თუ არა ნახოთ თუ ძალიან არ გართულდა ჩანაწერი იმიტომ რომ მეორე რიგის წარმოებულში ზოგჯერ ჩანაწერები რთულდება ვეცადოთ გავაკეთოთ აბა ნახოთ რა უნდა ვიცოდეთ ამ დროს ესე იგი არა ეს არა მოდი ეს გამოვიყენოთ ეს დავშალოთ ეხლა f შტრიხ x 0-0 წერტილში ვიცი, მაგრამ ეხლა ზოგადად x y წერტილში დასუდრის კუბური ფესვი აქედან ეს x-ით რადგან ვაწარმოებ ამისი წარმოებული მინდა 1/13 წინ გადავა x ხარისხად ესე იგი კუბური ფესვი x კვადრატიდან აი ასა ესია და აქ იქნება სინუს y f-ის კერძო წარმოებული x-ით ეს არის y-ით მოდი x-ით დავთვალოთ მარტო აი ეს მივიდეთ ამრიგად f-ის კერძო წარმოებული x-ით ეს არის სხვათა შორის 0-0 წერტილში არ არის განსაზღვრული და ეს არ არის განსაზღვრული ასევე y-ი ისა 0 y წერტილში. ეხლა მოდი დავთვალოთ კერძო წარმოებული 0-0-ში არა 0 y წერტილში. ასუდრის განსაზღვრებით. იმეს a-ში მიისწრაფის 0-ისკენ აქ იქნება f 0 პლუს h y minus f 0 y ესე იგი 0 y ტიპის წერტილებში, იმიტომ რომ ამ ტიპის წერტილებში ეს ფორმულა არ არსებობს. x-ი როცა 0-ია, ეს ჩანაწერი არ არსებობს და რა ხდება ამ ტიპის წერტილებში მაინტერესებს. შევაფარდოთ h-თან, აი ეს არის. ეხლა h-ი და y-ი უნდა ჩაისვას ამაში, გვექნება ლიმეს h-ი მიისწრაფის 0-ისკენ. შეიძლება ზღვარი რთული დასათვლელიც აღმოჩნდეს და ვერც გავართვათ თავი, ნახოთ. კუბური ფესვი აქ იქნება h-დან სინუს y
მინუს ხო 0 და y რო ჩაიწმება აქ 0-ია და აქ y-ია ეს განურდება მინუს 0 ხო არც ის ერთულია ნახოთ ლიმეს a-ში მიისწრაფის 0-ისკენ ხო ეს წარმოებული არ იარსებებს ახლა ნახეთ ეს y აქ ფიქსირებულია ახალგაზრდებო y ფიქსირებულია ამიტომ აქ მიიღება სინუს y შევაფარდოთ კუბური ფესვი a კვადრატთან შეგვეცის მერე. ახლა ნახეთ რა შეასაქმე y როცა 0-ია ეს არის წარმოებული 0-0 წერტილში ისევ. f'(x) აი აქ მოდი მე ფრჩხილებში მაინც დავუწერ. ეს არის f'(x) 0 y წერტილში. აი ამას უდრის. 0y ტიპის წერტილში. თუ y ისევ 0-ია, სინუსი 0-ზე 0 ეს განურდება და 0-ია. ეს უკვე დათვლილი გვაქვს, მაგრამ თუ y 0 არ არის, სინუსი y არანულოვანია, a-ში 0-ისკენ მიდის და არანულოვანი გაყოფილი 0-ზე ზღვარში არის უსასრულობა, როცა პლუს უსასრულობა იქნება ამ შემთხვევაში ეს დადებითია, როცა y არ უდრის 0-ს. ეს y-ია. დასკვნა რა არის, რომ უკვე აი ამ ტიპის წერტილებში 0-0-ის გარდა სხვა წერტილებში ამას წარმოებული არ გააჩნია. ანუ 0-0 წერტილის მიდამოში პლუს უსასრულობა რატო არის? აქ მინუს უსასრულობა ხო შეიძლება იყოს? y-ზეა სინუსი რო არ ყოფითი იყოს. ხო, არა, სწორი შენიშვნა. y-ზეა დამოკიდებული, სინუსი თუ არ ყოფითია, მე მხოლოდ ამის მიხედვით თუ იმსჯელი, ამიტომ სწორია. მოდი წავშალოთ ეს პლუსი მაშინ. კი, კარგი ნათქვამია ეს შენიშვნა. პლუსი, ამას არ მივაქციე ყურადღება, ამის მიხედვით თუ მხოლოდ და ხო. მარჯვენა მხრიდან იქნება პლუსას, როცა y 0-ისკენ 0-ის მარჯვენა მხარესა, მაშინ დადებითია და მაშინ იქნება პლუსასრულობა და 0-ის მარცხენა მხარეს ეს ცხადია უარყოფითია და მაშინ მინუსასრულობა. ერთი სიტყვით, ახალგაზრდებო, ფუნქცია 0-0 წერტილში წარმოებული გააჩნია, მაგრამ 0-0-ის მიდამოში, აი ამ ტიპის წერტილებში არ გააჩნია წარმოება. არ არის წარმოებადი ფუნქცია. შესაბამისად, მეორე რიგის წარმოებული 0-0 წერტილში, იმის გამო, რომ აი ამ წერტილებში არ არის წარმოებადი, არ იარსებებს წარმოებული მეორე რიგის წარმოებული 0-0 წერტილში, იმიტომ რომ სრულყოფილად წერტილის მიდამოში ვერ დავთვალეთ ფუნქციის წარმოებული. თუმცა შეზღუდული მიმართულებით, აი წარმოებული კუთხური წარმოებული ქვია მაგას. აი ნახეთ, არსებობს ასეთი ისა ცნება, ეხლა აღარ მინდა ამაზე გადავიდე შორს მივდივართ ხოლმე დამატებით საკითხებს, როცა ვიხილავ, იმიტომ მცირე ნათქვამი არ გმარა, კითხვა-კითხვაზე ჩდება და მე უბრალოდ მაინც მოკლედ გეტყვით, რომ აი თუ მაგალითად a-ში 0-ისკენ მიდის არა ყველა მიმართულებით, არამედ კუთხის გასწვრივ, აი მოძრაობს აი ასე მიისწრაფის. აი წერტილი ასე მიისწრაფის 0-0 წერტილისაკენ, მაშინ მას ქვია სახელად კუთხური წარმოება. კუთხურ წარმოებულს ეძახიან და ეს ცალკე განხილვის საგანია, როცა შეზღუდულად ხდება ზღვის განხილვა, ზღვის შეზღუდვა ხდება რაღაც კუთხეში, რაღაც ქვესიმრავლეზე და ცალკე შესასწავლის საკითხია. კარგით, აბა ეხლა მოდით შევხედოთ ჩვენს კონსპექტს. აი ესეთი მაგრამ ეხლა დრო რამდენია, აბა მოვასწრებ ამას. მოდი ერთი მაგალითი ასეთი მინდა, მოდი ეხლა გავწყვიტოთ, ერთი წუთი დარჩა, გავწყვეთ კიდევ ერთი ჩართვა იქნება დაახლოებით 20 წუთი ვიმუშავებთ, 15 რომ აკლია იქამდე და მერე შევისვენთ. აუ, სანამ გაწყვეტავთ, ის დაფაზე ბარემ ერთს კითხავთ, მოკლე კითხვა არის. აბა გისმენ. აი იმ დაფაზე გადაიტანეთ. აქ რომ მეორე რიგის წარმოებული რო ეთქვათ 0-0 წერტილში, მაშინ რას ვეტყოდით? გასასრულია. ამ ფუნქციაზე რო გავაგრძელო საუბარი? ანუ მეორე რიგის ისა წარმოებული რო ვთქვათ x-ის მიმართ, რას ვეტყოდით ამ შემთხვევაში? ხო, არა, მაგის მოგიტყარით. მოდი, კარგი, კიდევ ერთხელ გავმეორებ, მოკლედ ამას. ესე იგი, პირველი რიგის წარმოებული შეხედეთ. პირველი რიგის წარმოებული f'(x), როგორც xy ფუნქცია.
ეს უდრის. თუ XY უდრის 0 წერტილს არის 0. თუ X არ უდრის 0-ს, თუ X არ დავით ნეფარიძე, აბა ჩართული ხარ? კი, ჩავარდნი. გავაგრძელებ, ესე იგი, F'-X ის ჩანაწერი გამოვიყენოთ, რაც მივიღე, გამახსენეთ იქ რა, გავიხსენოთ რა ეწერა. ესე იგი, როცა დავთვალე კერძო წარმოებული ზოგადად. კარგი, დავანებოთ ამას, თუ არ ამიხსენებს. როგორ? დავანებოთ მაშინ თავი. არა, მოიცადე, თუ X-ი Y უდრის 0-0-ს, იყო 0, მივიღეთ X-ით კერძო წარმოებული XY 0-0 წერტილში არის 0, თუ X-ი არ უდრიდა 0-ს, მივიღეთ, მე მგონი ასე იყო, სინუს Y, ხო აი ასე, სინუს Y შევაფარდოთ კუბური 3 კუბური ფესვი X კვადრატი. აი ეს ფორმულა ყველა წერტილში, სადაც X-ი 0 არ არის ძალაშია და რჩება რა ტიპის წერტილები აბა კიდევ? X-ი როცა 0-ია და Y-ი არ უდრის 0-ს. 0Y, სადაც Y არ უდრის 0-ს. აქ არ არსებობდა წარმოებული. ამრიგად, ეხლა რას ვხედავთ ჩვენ, რომ კერძო წარმოებული 0-0 წერტილის მიდამოში სრულყოფილად არ არსებობს. რაღაც წერტილებში არ არსებობს. ამიტომ მეორე რიგის წარმოებული 0-0 წერტილში სრულფასოვნად არ იარსებებს. თუმცა არის შესაძლებლობა განვიხილოთ შეზღუდული ზღვარი მეორე რიგის წარმოებული 0-0 წერტილში შეზღუდული აზრით. იმიტომ რომ აი ეს პირველი რიგის წარმოებული მთლიანად უნდა არსებობდეს 0-0 წერტილის მიდამოში. უნდა არსებობდეს წარმოებული 0-0 წერტილის მიდამოში, რომ მე მისი საშუალებით შევძლო მეორე რიგის წარმოებულის, აი ეს ფუნქცია მჭირდება, რომ მეორე რიგის წარმოებული დავთვალო, ანუ ამისი კიდევ წარმოებული f2' x, თქვათ x ცვლადით 0-0 წერტილში. ხო? არ არის განსაკუთრებული პირველი რიგის აქ რამე რომ არსებობდეს ეს. მე აი ამ ფუნქციის აი კაცო. ავიგეთ, მისმენ? კი, მე გისმენთ. ხო. და თუ არ არის განსაზღვრული, მაშინ მე ზღვარი, აბა ზღვარს რომ განვიხილავ, რომელი წერტილი, რომელი წრფის გასული, აი ამ წრფის გასული უნდა ამოვაგდო განხილვიდან. ამიტომ ის ზღვარი რომც არსებობდეს მეორე რიგის წარმოებულს რაც სჭირდება. აქ ფუნქცია მეორე ეს რას უდრის, აბა განმარტებით ზღვარი, a-ში მიისწრაფოს 0-ისკენ, აქ უნდა განვიხილო f', ეს აქ უკვე f კი არა, f'-ის ზის. 0 პლუს a-ში 0 minus f0 ხო ასია? კი. შევაფარდოთ a-შთან. მაგრამ აი ეს ფუნქცია, აქაც f', ეს კი არსებობს, მაგრამ f'0-0-ში არსებობდა, ეს 0-ია. f'0-0-ში აი ეს რიცხვია. მაგრამ აი ეს ფუნქცია არ არსებობს სრულფასოვნად. აი ნახე, ეს არის იმ შემთხვევებში, როცა x-ი არ უდრის 0-ს და ამ ტიპის წერტილებში არა გვაქვს. ამიტომ ეს განსაზღვრული სრულფასოვნად წერტილის მიდამოში არ არის. ამიტომ განსაზღვრის არეზე შეზღუდული აზრით მაშინ ეს უნდა ჩავსვა და იმისი დათვლა შეიძლება. აი ეს გაგრძელდება ასე. იმეს a-ში, მაგრამ სრულფასოვანი ზღვარი არ იქნება ეს, იმიტომ რომ სრულფასოვნად არ არსებობს. კერძო წარმოებული. შეზღუდული აზრით ეს ზღვარი, იმიტომ a-ში როცა მიდის 0-ისკენ,
აქ ნახე y-ი როცა არ უდრის 0-ს ერთი წუთით აქ ჩვენ ეს y ცვლადით იქნება ეგ არსებითი რაც ვთქვი x ცვლადით 0-0 წერტილში y ხო 0-ია y 0 როცა ჩვენ და x-ი როცა არ უდრის 0-ს ეს არის და ხო y-ით არ არის პრობლემა აქ y ცვლადი როცა მაშინ არის ეს პრობლემა x-ით არ არის პრობლემა x-ით ეს სიდიდი არსებობს f' აქ ჩავსვამთ სინუსი h-ზე სინუს h-ი არა სინუსი 0 შევაფარდოთ კუბური ფესვი h კვადრატი იქნება 3-ჯერ სინუსი 0-ზე მინუს ამას f' 0 0-ია ეს 0-ია და ეს შეფარდებული h-თან იქნება 0-ის ტოლი. ხოლო რაც შეეხება y ცვლადით აქ იქნება h-ი ამ ადგილას და h-ი აი ეს როცა 0-ია h-ი ეს არ იარსებებს და ამიტომ არ არსებობს ის. y ცვლადით კერძო წარმოებული არ არსებობს და x ცვლადით არსებობს, ასე გამოვიდა ამ ჩანაწერი. კარგით, ეხლა გადავიდეთ იმ ერთი მაგალითი კიდე მინდა მოვასრულოთ. ეს მაგალითი არის, მოიცადეთ შევხედოთ კონსპექტიდან. აი მე დავწერ ერთ-ერთი ავიღოთ fxy არის x4 plus y4 შევაფარდოთ x კვადრატს plus y კვადრატი თუ x კვადრატს plus y კვადრატი არ უდრის 0-ს და არის 0 თუ x კვადრატს plus y კვადრატი უდრის 0-ს აი ასეთი ფუნქცია ვნახოთ აბა f'(x)-ით 0-0 წერტილში. იმეს h-ი მიისწრაფის 0-ისკენ f0 პლუს h-ი 0 მინუს f0 0 შევაფარდოთ h-თან ეს უდრის იმეს h-ი მიისწრაფის 0-ისკენ ჩავსვათ უნდა ესე იგი აი ამ ეს არგუმენტები აი ამ ფუნქციაში h-ი აქ 0-ია h კვადრატი აქ h4 იქნება და აქ h კვადრატი h4 გაყოფილი h კვადრატზე h კვადრატი მინუს ნულების ჩასმით 0-ია ეს შეფარდებული h-თან და რა მიიღება h კვადრატი h-თან შეიკვეცება h-ი 0 მიიღება f'(y) რა იქნება 0-0 წერტილში სიმეტრიულია ფუნქცია ნახეთ ანალოგიური მსჯელობით აქ h-ი უბრალოდ ამ პოზიციაზე იქნება აქ ჩასმით ისევ h კვადრატი მიიღება ანალოგიურად იქნება 0-ის ტოლი ამრიგად ამ ფუნქციას გააჩნია ორივე კერძო წარმოებული x და y ცვლადებით 0-0 წერტილში ის 0-ის ტოლია. კარგით, კითხვა არის რამე, გაჩნდა რამე კითხვა? ისა, იქ h ბოლოში ნიშნულში ქვემოთ, რატო დაწერეთ h-ი? ეს h-ი? ხო. ეს h განსაზღვრები ფორმულას ხო აქვს? კი, ხო, კი. კარგით, აბა შევხედოთ ახლა კონსპექტს. ხო, აი ამითი ეს ჩანაწერი ესენი ტიპები გავარჩი. აქ ბევრია მაგალითები, სახში გირჩევთ იმუშაოთ, სხვა ხარისხები სხვადასხვანაირადაა შერჩეული, ზოგი წარმოებადია, ზოგი არ არის წარმოებადი. სახში ამაზე იმუშავებთ ყურადღებით. ეხლა ახალგაზრდებო, აი გრადიენტი. რა არის გრადიენტი? ერთ-ერთი მაგალითი არის. ყველაზე უსწრაფესი მიმართულებით, ფუნქციის უსწრაფესი მიმართულების მქონე ვექტორი, ანუ საითაც იზრდება, იქით მიუთითებს. ეს გრადიენტის სხვანაირი განმარტება იცი შენ ფიზიკური შინაარსი უпроცურად. ეს არის ფიზიკური შინაარსი გრადიენტი. მაშინ ვექტორია. განმარტება არის ძალიან მარტივი, გეტყვით.
ჩვენ გვაქვს ესე იგი f ფუნქციისთვის განსაზღვრული მრავალრიცხვლის ფუნქცია f არის სასახვა r-დან r-ში. გვაქვს განსაზღვრული მიმართული წარმოებული და კერძო წარმოებული. აი სწრაფი ზრდის მიმართულებას კერძო წარმოებლები განსაზღვრავს, ამიტომ გრადიენტი აღნიშნავთ ასე. მათემატიკური განმარტება ასეთი გრადიენტ fx ნულისა ეს არის ვექტორი, რომლის კოორდინატები არის კერძო წარმოებული. ვექტორს, რომლის კოორდინატები წარმოადგენს კერძო წარმოებულებს, ფუნქციის კერძო წარმოებულებს, ეწოდება გრადიენტი. აი შეხედეთ, ესენი კერძო წარმოებულებია ყველა x0 წერტილში. გრად fx0 ასე აღინიშნება, ეწოდება ამ ვექტორს. გასაგებია, ხო? კი, ასე. ეხლა ავიღოთ აი მაგალითი რომელიმე და დავთვალოთ. ესეთი ავიღოთ, აბა კოსინუს მიკროფონები გამართით რა. კოსინუს xy-z. fxy-z სამი ცვლადის ფუნქცია არის კოსინუს xy-z. აქ ნახეთ პოზიციებს შორის აქ მძიმე არ არის, იმიტომ კოსინუსის სამცვლადზე დამოკიდებული ასეთი არ იცით. ამიტომ ცხადია ის ერთცვლადად არის შეკრული ეს xy-z მრავლდება აი აქ. f'(x) კერძო წარმოებულები. კოსინუსის წარმოებული მინუს სინუს xy-z გამრავლებული თვითონ xy-z-ის წარმოებულზე x ცვლადით არის y-z. f'(y) xy-y მოკლედ წერი კაც მოკლედ დავწერ. ეს არის მინუს სინუს xy-z გამრავლებული x-ზე. f'(z) არის მინუს სინუს xy-z გავამრავლოთ y-ზე, xy-ზე, y-ზე. ეხლა შევადგინოთ ვექტორი grad ზოგადად ამ შემთხვევაში grad fxy-z სამი ცვლადის ფუნქცია რადგან არის ვექტორს ექნება სამი კოორდინატი პირველი კოორდინატი იქნება მინუს სინუს xy-z გამრავლებული y-ზე მეორე კოორდინატი მინუს სინუს xy-z ამას მე დაწვრილებით წერო ჩანაწერში გქონდეთ ეს რა არის თუ ზეპირად ნათქვამი მე გაქრება და გავიწყდება და გქონდეთ ეს xz და მინუს სინუს xy-z y-ზე გამრავლებული. აი ეს ვექტორი არის გრადიენტი. კონკრეტულ წერტილს თუ ჩასვამთ, მიიღებთ კონკრეტულ ვექტორს უკვე x0, y0, z0 შერჩევით. დიახ, ეხლა შევხედოთ აქ რა გვაქვს აბა შემდეგი საკითხი. აი აბა x-ის ნორმაზეც ერთი დავწეროთ, რა მიიღება, ეს არის n ცვლადზე დამოკიდებული, ზოგადად როგორ შეიძლება ჩაიწეროს. ეს 2x-ი არ არის? 2x-ი არ არის? გახსოვთ რა არის, აბა? x-ის ნორმის კვადრატის ისა წარმოებული, მიმართული წარმოებული. fx არის x-ის ნორმის კვადრატი. ეს არის x1 კვადრატში
პლუს x2 კვადრატში პლუს და ამ შემდეგ პლუს xn კვადრატში. მე ანუ x-ნამდე რო გააწარმოებ 2x1 x-იური 2x-იური არის 2x-იური. შენ 2x ანუ ხო და მე ვექტორის სახით თქვი უბრალოდ. როგორ თქვი შენ? ვექტორის სახით, ანუ x თუ არის, მაგის გრადიენტი 2x ხო იქნება თქო. 2x x-ში რას გულისხმობ? ანუ x ხო ვექტორია. x-ი ვექტორია და მისი იური კოორდინატი იქნება 2x-იური. შენ გრადიენტი თქვი? გრადიენტი თქვი მე. არა, მე კერძო წარმოებული ვიკითხე და ხო. გრადიენტი კი ბატონო, ხო. აი 2x-იურია ეს, x-იურით კერძო წარმოებული. მაშინ f-ის უბრალოდ გრადიენტ f-ი იქნება ვექტორი 2x1 და შემდეგ 2xn. და ეს არის 2-ჯერ x-ი, 2-ჯერ x ვექტორი. გრადიენტი არის 2-ჯერ x ვექტორი. სხვათა შორის ჩვენ გვქონდა მიმართული წარმოებული დათვლილი x0 წერტილში ვექტორის გასწორებით. თუ გახსოვთ თქვენ მიმართული წარმოებული f'(x-ი u ვექტორის გასწრებ აი ამ ფუნქციის რა გამოვიდა პასუხი. ეს თუ გახსოვთ, აბა მე გამოვანი u ვექტორზე უნდა გამოვრო, რომ კიდე აღარ მახსოვს. x-ის სკალარული ნამრავლი u-სთან. აი ესეთი ფორმულა გამოვიდა. x-ის ნორმის კვადრატი ფუნქცია, მისი ესე იგი მიმართული წარმოებული x წერტილში u ვექტორის გასწრებ გამოვიდა 2x-ი სკალარული ნამრავლი u-სთან. აბა ეხლა თუ ამ ფორმულით ვისარგებლებთ f'(x-ი e) რა უნდა გამოვიდეს? მარტო x-იური, 2x-იური. x-ის e-ისთან სკალარული ნამრავლი. x-ის სკალარული ნამრავლი e-ისთან კი რა იქნება? ყველა კოორდინატი 0-ზე გამრავლდება, გარდა x-იური, ის 1-ზე გამრავლდება და 2x-იური იქნება. ასე რომ პირდაპირ ფორმალურად ამისი გაწარმოება x-იური ცვლადით, ყველა დანარჩენი მუდმივია, ამას იძლევა. იგივეა რაც აი ამ ფორმულით სარგებლობა a-ის საბაზისო ვექტორი უნდა ჩასვათ, იმიტომ კერძო წარმოებული ნიშნავს, აი ეს არის იგივე f'(x-იური. f'(x-იური. ხო? კარგით, გავიგეთ ახალგაზრდებო. აბა კითხვები რა გაქვთ ახლა? მოდი შევხედოთ ჩვენს კონსპექტს და რა გვაქვს გავლილი რომ შევაჯამოთ. აქედან იწყება უკვე დიფერენციალების დათვლა. შემდეგ ლექციას ვიწყებ მაშინვე დიფერენციალით, იქამდე ვართ მისული და მერე პრაქტიკულზეც დიფერენციალების დათვლა იქნება, კერძო წარმოებულები, რთული ფუნქციის წარმოებული და ასე შემდეგ. ეს საინტერესო საკითხები მოდის აქ ამ წარმოებულებთან დაკავშირებით. ეს არის მნიშვნელოვანი ნაწილი, მეორე ნაწილი. მე ამ თემას რომ მოვრჩები, ჩავრთავ უკვე კომპლექსური ცვლადის რამოდენიმე თემას, რომელიც აქ არ გაქვთ და ცალკე ვიგითითებთ იქ ლიტერატურას მერე მასალა საიდან უნდა ისარგებლოთ. გამოგიგზავნით მე მასალას. დიახ, ელექტრონულად მოგაწვდით. კარგით. აბა სხვა რამე კითხვა გაქვთ ახლა პრაქტიკულიდან, აბა? აი აქამდე ვართ მისული. აი თქვენი დავალება არის ამის ჩათვლით ყველაფრის გაკეთება უნდა შეგეძლოთ. პრობლემები აღმოაჩინეთ, შემდეგზე მკითხეთ. კითხვები რა გაქვთ? კარგი, დღეს დავასრულოთ მაშინ. არა, ძალიან. კარგად. კარგად. კონდეს.